ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. რადიო იმედზე. ზაზა ჭითანავასთან ერთად. Bonjour. გამარჯობა დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. ფრანგული მისალმება შემთხვევით არ ქონია, იმიტომ რომ დღეს უნდა ვისაუბროთ ფრანგულ ბრენდზე, რომელიც საქართველოში არსებობს, მოქმედებს და ბრენდი, რომლის სახელწოდებაც ამბობს აქ. საფრანგეთია, ისიპარი, დღეს არის და ამ ბრენდის ქვეშ არსებული პროდუქტები არის ჩვენი დილის არხის ფორმატში საუბრის საგანი. ისიპარის მარკეტინგის დეპარტამენტის კონტენტ მენეჯერს, მას ვინძლობთ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ლინა ქალდანია და ვალტონ ლინასთან ვისაუბროთ თამარ აფშილავასთან ერთად და ვეცდებით გავიგოთ ჩვენ ასე მე ყოველ შემთხვევაში ეს წარმოვიდგინე რომ ისიპარიში ძირითადად მხოლოდ სუნამოებია, თუმცა ასე არ ყოფილა და რა ყოფილა და რა გაქვს ამ ყველაფერს მოვისმენთ თქვენგან დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა მოგესალმებით ასევე პირველ რიგში რა თქმა უნდა თქვენს ფრანელსაც მივესალმები. ძალიან მიხარია რომ თქვენთან ვარ სტუმრად და რაც შეეხება ისიპარის ნამდვილად ასე არის. ისიპარის სახელი ნიშნავს რომ აქ არის პარიზი და ძალიან გვიხარია რომ 26 წლის განმავლობაში შევინარჩუნეთ ეს სახელი და ვართ წარმოდგენილები საქართველოს ბაზარზე როგორც ფრანგული პარფიუმერიის წარმომადგენლები და არა მარტო ფრანგული, ესეც მინდა აღვნიშნო. ისიპარიში საკმაოდ დიდი და ფართო ასორტიმენტია როგორც ფრანგული ბრენდების ასევე სხვადასხვა ქვეყნების სხვადასხვა ბრენდები. რაც შეეხება პარფიუმერიას, რა თქმა უნდა, სუნამოებია ჩვენთან წარმოდგენილი დიდი დოზით, თუმცა როგორც კანის მოვლა, ასევე კოსმეტიკაც და თმის მოვლაც ჭარბად გვაქვს. შესაბამისად, ჩვენს მაღაზიათა ქსელში, რომელიც უკვე ძალიან გაიზარდა და გვაქვს 18 მაღაზია, ერთ-ერთი სიახლე გვაქვს ის, რომ გავხსენით ახალი ფილიალი თელავში და გვიხარია რომ კახეთის რეგიონსაც შევუერთდით უკვე სწორედ აი ამ ფრანგული სულით. ანუ პარიზი კახეთში ჩავით. კი ბატონო. კახეთში ჩავიდე და რა თქმა უნდა, გვაინტერესებს ის სიახლეები, თუ როგორ ხდება შემოდგომის მიწურულს ისიპარი და რას თავაზობთ მომხმარებლებს. სხვათა შორის ისიპარიში ეს პერიოდი ნამდვილად შემოდგომასავით მრავალფეროვანია და ჩვენთან უამრავი შეთავაზებები, აქციები, ფასდაკლებები, გათამაშებები შეუძლიათ რომ დახვდეთ ჩვენს მომხმარებლებს და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს, როგორც უკვე არსებული ბრენდები გვთავაზობენ სიახლეებს, იქნება ეს პარფიუმერიაში თუ ასე შემდეგ. ასევე გვაქვს ორი ახალი განსაკუთრებული ბრენდი, რომლებიც იტალიიდან ჩამოვიდნენ ჩვენთან. გახლავთ ძალიან ისეთი სამეფო ბრენდები, განსაკუთრებული არის იმით, რომ ეს ორივე ბრენდი იუნისექს არომატებს აწარმოებს, რაც იმაშინებს, რომ ქალბატონებსაც და მამაკაცებსაც შეუძლიათ რომ მოირგონ თავიანთვის სასურველი არომატები, ასევე შეუძლიათ ერთი და იგივე არომატი გამოიყენონ წყვილის შემთხვევაში და ეს ბრენდები გახლავთ ლამარტინა და ვოიაჟ როიალი. გასაგებია. საინტერესოა რა შედის, აქ არის დეკორატიული კოსმეტიკა, არის სუნამოები თუ რას ლამარტინა. კონკრეტულად ეს ორი ბრენდი. თქვენ მესმის რომ თქვენ მნიშვნელოვან თემას საუბრობთ, მე ხელს არ შეგიშლით, მით უმეტეს მივცემთ საშუალებას ყველა ვანდილოსანს ამას მოусმენო და მამაკაცებისთვისაც გაქვთ ალბათ რაღაც შესაძლებლობები. უბრალოდ თავშევე მინდა აღვნიშნო, რომ ვინც ახლა YouTube-ში გვადევნებს თვალს, ანუ ვიზუალურადაც ხედავს Facebook-ში, გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგიძლიათ მოგვისმინოთ კლასიკურ რადიო მიმღებში, შეგიძლიათ გვიყუროთ ასევე სოციალურ ქსელებში, ახლა კონკრეტულად Facebook-ში. მინდა შეამჩნევდით, რომ მაგიდაზე დევს ჩანთა და ყუთი. და პროდუქციაზე, გათამაშებაზე საუბრობდით, მოკლედ დილის კარგი სიურპრიზი გვაქვს კონკრეტულ დროს, როცა გამოვაცხადებთ, ვინც პირველი დაგვირეკავთ, მას საჩუქრად გერგებათ აი ეს ბოქსი, ანუ ყუთი, ნაკრები, რომელიც კიდევ ერთ-ერთი პროდუქტია თქვენი, ამ შემადგენლობაზეც აუცილებლად გამომახვილებთ ყურადღებას და ვისაუბრებთ. უბრალოდ ეს მინდოდა თავშევე დამიანონსებინა და კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელს ჩვენი ტელეფონის ნომრებს 290 12 და პრინციპი შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს ვინ იქნება მოგებული და ვინ წაიღებს ამ მართლაც არაჩვეულებრივ მაშინ როცა ჩვენ ვიტყვით, როცა ვღებულობთ ზარს, განვაცხადებთ რომ აი ახლა ვიწყებთ ზარის მიღებას, ვინ პირველი დაგვირეკავს, მას ერგება ძალიან მარტივად. ძალიან მარტივად. ყუთზე ოდნავ მოგვიანებით, იმიტომ რომ საინტერესოა ხოლმე შემადგენლობა რა ხდება ამ ჯადოსნურ ყუთში. მოდით გავაგრძელოთ საუბარი იმ ორ ბრენდზე, რომელიც შემოდის ისიპარიში, ანუ კონკრეტულად რას მოიცავს, ეს არის
სახის მოვლა, დეკორატიული კოსმეტიკათ მის მოვლა თუ სუნამო, აი რით არის ესენი არის სუნამოები, ანუ პარფიუმს აწარმოებს ეს ორივე ბრენდი, თუმცა ზოგადად პარფიუმერული სამყარო იმდენად განვითარებადია, რომ არავინ იცის, ჩვენი მუდმივი ბრენდები, რაც ზოგადად გვაქვს და ექსკლუზიურად ვართ მათი წარმომადგენლები, ხშირად ხდება ხოლმე, რომ იწყებენ პარფიუმით, მაგრამ შემდეგ უკვე გადადიან, ვთქვათ, კოსმეტიკის შექმნაზეც და ასევე რა თქმა უნდა კანის მოვლაზეც. თუმცა ჯერჯერობით ამ ორ ბრენდს მხოლოდ სუნამოები აქვს. რაც შეეხება კანის მოვლა ვახსენე და განსაკუთრებით აქტუალური COVID პანდემიის პირობებშია, ხშირად არის შივლი იგივე, როგორ მოუვაროთ კანს, არა მარტო შემოდგომაზე და ზამთარში, რაც ეს ყოველთვის არის დამატებითი საზრუნავი ქალებისთვის, იმიტომ რომ კანი მშრალი ხდება, რაღაც დატენიანება მეტად გჭირდება. აი ამ კუთხით რას გვთავაზობთ და იმ ადამიანებს და იმ ქალბატონებს რას ეთყვით, რომლებიც არც ვიცი დაუშვათ რა რომელი კანის ტიპი გვაქვს, არის თუ არა იმის საშუალება, რომ ისი პარიში დაგვეხმაროთ და გვითხრან პროფესიონალებმა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ ისი პარიში ნამდვილად პროფესიონალი კონსულტანტები გელოდებიან, რომლებიც ყველა ბრენდის ტრენინგებს გადიან და აბსოლუტურად სპეციალიზირებულები არიან თავიანთი მიმართულებებით, გარდა ამისა, ისი პარის რამოდენიმე ფილიალში თქვენ გელოდებათ და მომხმარებლებს ზოგადად კანის დიაგნოსტიკის აპარატი, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ გაიგოთ თუ რა მდგომარეობაშია თქვენი კანი, ასევე რა თქმა უნდა გამოავლინოთ თქვენი კანის ტიპი და უკვე აპარატი თვითონ წარგდეთ თუ როგორია თქვენი კანი, ვთქვათ, დეჰიდრატირებულია, აკლია წყალი მას, თუ უკვე მოდუნებულია, თუ როგორ გრძნობს თავს თქვენი კანი, რომ შესაბამისად უკვე პროდუქტები შეერჩიოთ იმ ასორტიმენტიდან, რაც ისი პარიში არის წარმოდგენილი და მინდა ის აღნიშნო, რომ ისი პარიში კანის მოვლაში ძალიან დიდი ასორტიმენტია. აი, თქვენ ახსენეთ, რომ რამდენიმე ფილიალში იქნებ უფრო დაგვიკონკრეტო და ასევე არის ხოლმე დღეები, თუ ეს არის ყოველდღიური ერთგვარი აქცია. ყოველთვის არის ეს და შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს მიბრძანდეს და არ არის ფასიანი. მით უმეტეს თუ ინტერესი. კი, რა თქმა უნდა, კონკრეტულ ოთახშიც გვაქვს მომსახურება და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ. და რაც შეეხება თვითონ ამ კანის დიაგნოსტიკის აპარატს, ანუ წარმოდგენილი გვაქვს ჭავჭავაძის ფილიალში, ჭავჭავაძის 29 ნომერში, ასევე სითიმოლის საბურთალოზე და რა თქმა უნდა უკვე კახეთში, თელავშიც არის ესეთი, ვთქვათ, დიაგნოსტიკის აპარატი, რომლითაც შეუძლიათ მომხმარებლის ისარგებლონ და რა თქმა უნდა ბათუმშიც ასევე. მე მგონი მარტო ქალებს არ შეუძლიათ, ხო? რა თქმა უნდა, არა და ასევე ამის დამატებაც მინდოდა წეღა, რადგან ვახსენეთ, რომ ქალბატონებს ურჩიოთო. რაღაც კონკრეტულ ოთახზეც უნდა ვისაუბროთ და ნამდვილად, მაგრამ მანამდე იმასაც აღნიშნავ, რომ ჩვენთან კანის მოვლის საშუალებები არა მარტო კოსმეტიკა, არამედ ასევე კოსმეტიკაც არსებობს მამაკაცებისთვის, ასევე არსებობს კანის მოვლაც, ასევე თმის მოვლაც. ანუ აბსოლუტურად ყველაფერი იქნება, ეს თქვა წვერის მოვლა თუ ასე შემდეგ, ყველაფერი კი, ნამდვილად დაცულია ჩვენთან გენდერული ბალანსი. გასაგებია. რაც შეეხება ფასდაკლებები. საინტერესოა, რა პროდუქციაზე ვრცელდება და მოხდა თუ არა ის უნამოები, რომელიც ძალიან გვიყვარს. აი ჩვენთან ფასდაკლებები ხოჩერს თითქმის სრულ ასორტიმენტზე ვრცელდება ხოლმე, ასევე კიდევ ერთხელ განმეორდები როგორც კანის მოვლაზე, ასევე კოსმეტიკაზე და რა თქმა უნდა სუნამოებზეც და ყოველთვის ვცდილობთ რომ ისეთი არომატები მოვახვედროთ ამ ფასდაკლებაში და განსაკუთრებულ შეთავაზებებში, რომლებიც რა თქმა უნდა ჩვენი მომხმარებლისთვის ძალიან საყვარელია. და რაღაც სპეციფიურია ხოლმე, როდესაც ისი პარის გადავხედავ, ხო, იგივე თქვენ საიტს, არის ხოლმე რომ ერთი დღე უძღვნით ერთ ბრენდს, ან შეიძლება რამდენიმე დღეში ველოდოთ სხვა სიურპრიზებს და სიახლეებს, მაგრამ თლიან ასორტიმენტზე ალბათ საახალწლოდ, ხო? ნუ ახალწლამდე ჯერ კიდევ დიდი დროა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ გვეტყვით ამ დიახ, რა თქმა უნდა, ახალი წლის პერიოდი, ისი პარიში ყოველთვის ესეთი ჯადოსნური და ზღაპრული არის ხოლმე და ვცდილობთ ყველანაირად რომ აი ყველანაირი აქცია მოვარგოთ, რაც კი არსებობს, იმიტომ რომ ჩვენი მომხმარებელი იყოს კმაყოფილი და რა თქმა უნდა ისიამოვნოს თავის საყვარელი ბრენდებთან ერთად. თუმცა ამ ეტაპზე კიდევ ერთ პატარა იმას სიურპრიზს დავანონსებ თქვენი ეთერის საშუალებით, რომ ჩვენთან შავი პარასკევი ნამდვილად განსაკუთრებული შეთავაზებებით იქნება, ისეთი რომ ჯერ აქამდე ნამდვილად არ ყოფილა. ანუ არომატული პარასკევი გექნება. არომატული, სურნელოვანი, კი. მაგრამ შავ პარასკევამდე ძალიან ბევრი დღეა, მაინც დარჩენილი, იმიტომ რომ ქალებისთვის ყოველი დღე მნიშვნელოვანია, აქედან გამომდინარე, გველის თუ არა უახლოეს დღეებში ფასდაკლებები და კონკრეტულად რომელ ბრენდზე, ნუ დღეს 18 ნოემბერია, ხო? კი ბატონო, ჩვენთან ახლაც მიმდინარეობს ფასდაკლებები და მთელი შემოდგომა, ასე რომ ვთქვათ, ჩვენთან სულ არის აქციები და ფასდაკლებები და შეთავაზებები. არც ეს პერიოდი არ არის გამონაკლისი, ასევე შავ პარასკევამდეც რა დღეებიც არის დარჩენილი, სულ იქნება შეთავაზებები, როგორც
თქვი, თითქმის სრულ ასორტიმენტზე, ანუ ბრენდები ასე კონკრეტულად გამოყოფილი არ არის, მაგრამ როგორც თქვენ თქვით, ჩვენ გვაქვს ანუ კვირაში 1-2 დღე, როდესაც რომელიმე ბრენდზე არის განსაკუთრებულად დიდი ფასი და კლება და ამ კვირაში, სწორედ აი ამ კვირაში, მაგალითად 19 ნოემბერს ჩვენს მომხმარებელს ელოდება Sisley-ის გრანდიოზული დღე City Mall-ის ფილიალში, სადაც დახვდებათ 40%-იანი ფასი და კლება სწორედ ამ ბრენდზე კი ხვალ და უკვე 20 ნოემბერს ომარ ხიზანიშვილის 15 ნომერში მდებარე ფილიალში გვაქვს უკვე ბურჟუას დღე, სადაც კოსმეტიკაზე, როგორც ქსელის ვიზაჟისტი ელოდებათ, იქ ასევე, რა თქმა უნდა, ეს 35%-იანი ფასი და კლება, რაც იშვიათად აქვს ხოლმე ზოგადად ბრენდებს. აი თქვენ Sisley ახსენეთ და ფიტოკოსმეტიკაა, ხო? აი ცოტა ხარისხობრივ მხარესაც რო გავყვეთ, ყოველთვის ვამბობთ, რომ რაღაცა ეს ქიმია, ეს მძიმე რამ, რომელიც კანზე გვაქვს და ასე შემდეგ. მაგრამ შემოდის ვეგანური კოსმეტიკა, ფიტოკოსმეტიკა. ამ კუთხით როგორ ვართ? რამდენად გათვითცნობიერებულები ვართ ჩვენც და რამდენად ამ ინფორმაციას, რამდენად აწვით, რამდენად ახერხებთ ისიპარის ქსელში შემოსულ მოხმარებლამდე მიიტანოთ, რომ უფრო გათვითცნობიერებულები ამასთან დაკავშირებით ერთ იმასაც თემასაც გამოვყავ, ვინაიდან ზოგადად ძალიან გვიხარია ის, რომ სოფლიო ნელ-ნელა მივიდა იქამდე, რომ ვეგანური პროდუქცია იქნება აბსოლუტურად და თუ რაიმე ესეთი მსგავსი ტიპის კეთდება, ჩვენი ბრენდების ხო შორს არიან ერთ-ერთი მოწინავე და მით უმეტეს Sisley არის 1975 წლიდან ასეთი ბრენდი, რომელიც თავიდანვე ქმნიდა ფიტოკოსმეტიკას, თავიდანვე ვეგანური იყო და ერთ-ერთი პირველი არის, ვინც ესე კონკრეტულად დაიწყო ამ მიმართულების დანერგვა. და მათ აქვთ ძალიან დიდი ინსტიტუტი და ლაბორატორია, სადაც იქმნება ეს ყველაფერი და შესაბამისად ხარისხი აქვთ აბსოლუტურად უმაღლესი და ერთ-ერთი ნომერ პირველი ბრენდია მსოფლიოში ფიტოკოსმეტოლოგიაში. ცოტა დილეტანტურ კითხვას, მაგრამ გარკვეულწილად ლოგიკურს დავსვამ. თქვენი ძირითადი სააქცენტო პროდუქცია არის სუნამო. ამით გიცნობთ ყველა და შემდეგ უკვე მოდის კანის მოვლის საშუალებები, როგორც აღნიშნეთ, თმის მოვლის საშუალებები. როცა რაღაცა გაურკვეველი ტიპის საცხს ხმარობთ, ანუ კანისთვის, ან რაღაცა მოვლისთვის, ან უბრალოდ დასატენიანებლად, ყველას აქვს რაღაც თავისი არომატი, მაგრამ ეს რა თქმა უნდა, არომატი რაც აქვს სუნამოს სრულიად სხვა და აქიც სრულიად სხვა. ხომ არ არსებობს შემთხვევით რაიმე ისეთი ტიპის თქვენთან პროდუქცია, რომელიც კანის მოვლის საშუალებაა და რაღაც კუთხით სუნამოს ფუნქციასაც შეასრულებს, ანუ მისი არომატულობა ცოტა გრძელვადიანი იქნება. კი ბატონო, რაც შეეხება თვითონ კანის მოვლას, ანუ კანის მოვლაში ძირითადად ბრენდებით ცდილობენ, რომ პარფიუმი აბსოლუტურად ამოიღონ და არ გამოიყენონ, თუ სურნელი აქვს. კი, რა თქმა უნდა, თუ სურნელი აქვს მხოლოდ მცენარეული სურნელი, ამ შემთხვევაში ან შეიძლება იყოს კამელიას სურნელი, შეიძლება იყოს რაღაც ანუ ყვავილოვანი, მაგრამ არა პარფიუმი, ანუ ალკოჰოლი აბსოლუტურად ამოღებულია მოვლის საშუალებებიდან, მაგრამ იმათთვის, ვისაც სიტყვაზე სუნამოს გარდა სურს, რომ დაიტენიანოს კანი, ვთქვათ, ტანი და ასევე კონდეს სურნელი, როგორც სუნამოს და იყოს პარფიუმირებული, ტანის ლოსიონები არსებობს, ანუ ტანის კრემები, რომლებიც თვითონ სუნამოს არომატით არის. ანუ თითქმის ყველა სუნამოს აქვს თავისი ტანის ხაზი. კი, რა თქმა უნდა, ატენიანებს კანსაც და რა თქმა უნდა, სურნელიც, ხოთ შორის არომატთან ერთად თუ მოირგებთ ტანის კრემს, უფრო მეტად გრადი იქნება. კი. ერთ-ერთი რეკომენდაცია არის ხოთ შორის ბრენდებისგან. რომ არ მოხდეს ამ სურნელის აღება. თუ თქვათ ტანის ლოსიონს იყენებთ და სუნამოს ერთი და იგივე, ანუ ერთმანეთის არ მოდის პირიქით, ანუ მეტად მდგრადი ხდება. საერთოდ ესე არის აპრობირებულია, რომ დატენიანებული კანი მეტად უფრო ინარჩუნებს სურნელის მდგრადობას. რაც შეეხება დატენიანებას, აი ზამთრის ტენდენციებს თუ ვიყენებთ, აი ან რომელი სუნამო გამოვიყენთ, ხა ყოველთვის ვიცით ხოლმე, რომ უფრო თბილი სუნები უნდა იყოს ზამთარში. აი მხრივ რა რჩევას მისცემთ და ესეთი რეკომენდაციები სხვა შორის რა თქმა უნდა ჩვენთან ბრენდებისგანაც ჩამოდის ხოლმე და ძირითადად სიახლეები რაც ზამთარში გამოდის არის უფრო აღმოსავლური ტკბილი. ახალი ტენდენცია არის ის, რომ სხვა შორის 21 საუკუნის ტენდენცია გახლავთ ის, რომ ყოველთვის ის არომატი უნდა გამოიყენო, რომელთაც კომფორტულად გრძნობ თავს და რომელიც ქსიამონებს. ანუ აღარ არის ის მომენტი, რომ თქვათ აუცილებლად ტკბილი უნდა გამოიყენო, იმიტომ თუმცა თუ ადამიანი აქცევს ყურადღებას იმას, რომ უნდა მდგრადი იყოს მისი არომატი, უნდა რომ ბევრს ესმოდეს ეს არომატი, ამ შემთხვევაში მაინც უნდა გამოიყენოს თბილი აღმოსავლური, უფრო ტკბილი არომატები ზამთარში, ვინაიდან
სიცივეში უნდა გაძლოს თვითონ ინგრედიენტმა და უფრო მსუბუქი ციტრუსოვანი არომატები, რა თქმა უნდა, ზაფხულში, ანუ მზის სხივებზე უფრო მეტად იფრქვევა და შესაბამისად უფრო მეტყველი არის ვიდრე ვთქვათ ზამთრის პერიოდში. უნისექსი მსუნამოები რამდენად შემოიჭრა დიდი დოზით ჩვენთან და ამაზეც რო გვესაუბრობთ. ანუ ხალი და მამაკაცის ხაზმა თითქოს დაკარგა. ხაზი დაკარგა. ასე რომ შეგვიძლია. ნამდვილად ძალიან ბევრი არომატი გამოდის ასეთი და აბსოლუტურად ყველა ბრენდი ითვალისწინებს ამ მიმართულებას და ძალიან ბევრი ბრენდი აკეთებს უკვე ამ იმას, თუმცა არსებობენ ბრენდები, მაგალითად ერთ-ერთი სხვა ჩემთვის უსაყვარლესი ბრენდია Hermes-ი, რომელიც ქმნის არომატებს არა unisex, ანუ ესე არ უწოდებს თავის არომატს, თუმცა შეუძლიათ ქალბატონებს და მამაკაცებსაც გამოიყენონ, თუმცა ისე ამბობს, რომ ეს არის არომატები გაზიარებისთვის. ეს არის ის, რომ შენს მეორე ნახევარს იქნება ეს თუ შენს მეგობარს თუ თქვათ ოჯახი წელს შეგიძლია გაუზიარო შენი არომატი. ეს უკვე მარკეტინგული რა თქმა უნდა და კი, ნამდვილად არსი ერთია ნამდვილად unisex არომატები უკვე ძალიან ისე შემოჭრილი ბაზარზე და საბავშვო პროდუქციას ხშირად როდესაც პატარები იყვნენ ჩემები, ფიქრობდი რომ რაღაცა საჩუქარი რაღაცნაირად მიმეწოდებინა ბავშვებისთვის, ეს იყო ბიჭი თუ გოგო. აი ამ მხრივ რა საკიდან არის რეკომენდებული იგივე სუნამოების გამოყენება და რას გვირჩევთ? რას უჩვენთ იმ მშობლებს, რომელსაც უნდათ რომ პირველ რიგში აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა ბავშვის ალერგიულობა, ვთქვათ რაიმეზე აქვს თუ არა ალერგია, იმიტომ რომ ჩვენთან წარმოდგენილი არომატები დაახლოებით 6 წლიდან ზემოთ გამოიყენება, თუმცა როგორი ის არის, ცით პარფიუმირებული არ არის ეს საბავშვო პროდუქცია, მაგრამ შეიძლება იყოს აი ხილი, რასაც ეს არომატი შეიცავს, ალერგიული იყოს ბავშვებს, ეს რაღაცები გასათვალისწინებელია, თუმცა როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენი პროფესიონალი კონსულტანტები ყოველთვის იკვლევენ ხოლმე ამას, როდესაც ბავშვის პროდუქციის შესაძენად შედის მომხმარებელი, აუცილებლად, ანუ ეკითხებიან, რომ რაიმე ტიპის ალერგია ხო არ არის, რომ სიტყვაზე ამადამ ხილს შეიცავს, ან ამადამ ყვავილს და თუ არა პარფიუმს არ შეიცავს, ანუ პარფიუმი ესე კონკრეტულად ალერგიას არ მიცემს და ასე შემდეგ. და ასევე ისიც გვიხარია ძალიან, რომ თინეიჯერებისთვისაც ძალიან ბევრი პროდუქცია გვაქვს ამ ეტაპზე, სუნამოები განსაკუთრებით და სხვა ბრენდები გვთავაზობენ, აი მაგალითად Benetton-ს აქვს Sisterland ქვია, ანუ ეს მეგობრებისთვის გასამყარებელი, ან მეგობრობის გასამყარებელი არომატებია, ერთნაირი ფლაკონებით, მაგრამ სხვადასხვა არომატით და მოკლედ ძალიან ისე საინტერესო რაღაცებს გვთავაზობენ ბრენდები. არ შეიძლება თმის მოვლის საშუალებებზე არ ვისაუბრებთ განსაკუთრებით, როდესაც მგონი ამასობაში სარეკლამო ჭრა უნდა მოვისმენთ. მაგრამ რამდენადაც ვიცი, მე მგონი სარეკლამო ჭრით უკვე უნდა გავათამაშოთ. გასაგებია, მაშინ სარეკლამო ჭრა, სარეკლამო ჭრის მე ბრუნდებით და მოვაროთ თმას. ტელეფონის ჩვენი ტელეფონების თქვენგან გამოსული ზარების მიმღებლობას გახსნილად გამოვაცხადებთ და პირველი ვინც დარეკავს, ოღონდ გამოცხადების შემდეგ სარეკლამო პაუზის დასრულებისთანავე გვისმინეთ, მას გადაეცემა საჩუქრად ისი პარის, ისი ბოქსი. ანუ რამდენიმე წუთით დავთ. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ეს არის სტილის არხი, რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. რადიო იმედზე რეკლამის დროა. არქის ახალი საცხოვრებელი სახლი გურამიშვილზე. თუ გსურს შეიძინო ბინა სანზონაში, მეტრო ღრმაღელესთან, მაშინ არქის ახალი პროექტი შენთვისაა. მხოლოდ ნოემბრის ბოლომდე შენ გელოდება 10,000 ლარამდე ფასდაკლება არქი გურამიშვილის ბინებზე. ისარგებლე 12 წლამდე განმავლობით პირველადი შენატანის გარეშე. შეიძინე შენი საოცნებო სახლი და შემოუერთდი არქელების დიდ ოჯახს. დაგვირეკე დღესვე 2-602-602. ისევ ყელი მტკივა. სასწრაფოდ მიიღე ლივანგინი. ყელის ტკივილის დროს ლივანგინი ძალიან ეფექტური საშუალებაა. სწრაფად ხსნის ტკივილს, სპობს ბაქტერიებს და ვირუსებს, აქრობს ანთებას. მოკლედ ნამდვილად დაგეხმარება. გამოყენების წინ გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. პირველად კაზინოში, მხოლოდ Krokobet.com-ზე. ითამაშე Evolution Gaming-ის ნებისმიერი რულეტკა. ყოველ შესრულებულ პროგრესზე დაატრიალე ვეიჯერვილი და მოიგე ფულადი პრიზები. Krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. ტემპერატურის კლებასთან ერთად შეიძინე ზამთრის საბურავები თეგეტაში 95 ლარიდან. პრემიუმ ბრენდების საბურავის შეძენისას მიიღე უსასრულო გარანტია. იზრუნე უსაფრთხოებაზე და გამართი ავტომობილის ზამთრისთვის. თეგეტა მოტორსი 022 226 44 44. ემბავუდი გთავაზობთ 20%-იან ფასდაკლებას ავეჯის სრულ კოლექციაზე. გვეწვიეთ და განაახლეთ ავეჯი ჩვენთან.
დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით ნომერზე 2 400 001. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებთ ცხოვრების ხალისს. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ლიდერბეტით წარმოგიდგენთ წლის მთავარ გათამაშებას. აირჩიე სასურველი გართობა. დააგროვე ბილეთები და მოიგე პრიზები ყოველ მესამე დღეს. თამაშდება 20 ბინა ბათუმში და 1 მილიონი ლარი. ლიდერბეტზე გართობა ყველაზე მომგებიანია. ამ პერიოდში ბევრ ადამიანს აწუხებს სახსრების ტკივილი და ეძებს ეფექტურ და უსაფრთხო მედიკამენტს. მიიღე მობიკამი, ანტირევმატული და ანთებისაწინააღმდეგო საშუალება სახსრების ტკივილის შესაჩერებლად და სამკურნალოდ. მხოლოდ 1 ტაბლეტი დღეში. მობიკამი დაემშვიდობე სახსრების ტკივილს. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. 233 159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ეს არის სტილის არხი. რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ისიპარის მარკეტინგის დეპარტამენტის კონტენტ მენეჯერს ლინა ქალდანს მასპინძლობთ თამარ აფშილავასთან ერთად და როგორც დაგკვირდით ახლა ჩვენ ლინამ საჩუქარი მოგვართვა რომელიც ჩვენ უნდა გავასაჩუქროთ გავასხვისებთ ახლა ამ საჩუქარს და გამოაცხადებთ ტელეფონის ნომრებს და შემდეგ ვინც პირველი დაგვირეკავთ საჩუქრად გადმოგეცემათ ისი ბოქსი 292 11 88 292 11 99 ამ ნომრებზე ველოდებით თქვენ ზარს იმისთვის რომ მოიგოთ და გადმოგცეთ უკვე საჩუქრად ჩვენ 5 ისი ბოქსი ზარია უკვე ზარია მაშინ ყურსასმენი მოვირგოთ გამარჯობა გესმით ჩვენ ხმა დიახ ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში თქვენ მადლობა რისთვის ხარია რომ მოხდით თქვენთან გათამაშებაში ძალიან ბედნიერი ხარია იმიტომ რომ მithumetes ქალბატონი რეკავს და ის გალამაზების საშუალებას რომ მივცემ ჩვენს მენელებს და ამ შემთხვევაში იმ ადამიანს ვინც აგვიკავშირდა მადლობა თუ შეგიძლიათ თქვენი სახელი გითხარით ნე თქვენ ხმარობთ ამ ბრენდის პროდუქციას? თუმცა ჩვენ ბრენდებზე არ საუბრობთ. გასაგებია. მაშინ გვეტყვის ჩვენ ლინა თუ რა გადმოგეცემათ საჩუქრად რა დებს ამ ყუთში თუ საიდუმლოდ ტოვებთ? მოგესალმებით პირველ რიგში და გილოცავთ. თქვენ გახდით ისი ბოქსის მფლობელი, რომელშიც მოთავსებულია, როგორც მანამდე ვახსენეთ, ჩემთვის უსაყვარლესი ბრენდის ჰერმესის ახალი არომატი, თვილიო ჯინჯერი და რა თქმა უნდა, მასთან ერთად ტანის ლოსიანიც. მოკლედ მადლობა ზარისთვის. გილოცავთ დარჩით ხაზზე და ეთერს მიღმა უკვე თქვენ კონტაქტი დატოვეთ რომ გადმოგცეთ საჩუქარი. დიდი მადლობა. ესეც ასე ყუთი რომელიც აღდევს დროებით ედებს უკვე პატრონი მას გამოუჩნდა. და ძალიან საინტერესოა როგორ შემოვიდა ეს ყუთი ისიპარიში, ანუ როდიდან დაიწყეთ? ამას აქვს იგივე რა ფორმა აქვს და როგორ იყენებთ? მოგვიყევით საერთოდ ყუთის თაობაზე? პრინციპით შეარჩევთ ხოლმე. კი ბატონო, მაგასაც მოგიყვებით, ანუ როდესაც ისი ბოქსის იდეა გაჩნდა, მისი ერთ-ერთი მთავარი იდეა გახლდათ ის, რომ მომხმარებელისთვის შეგვექმნა სიურპრიზი და თუ რატომ გადავწყვეტეთ ეს გახლავთ მიზეზი ის, რომ ჩვენთან ხშირად მომხმარებლები, ანუ თქვათ ითხოვდნენ, რომ იცით რომ უკვე თანხობრივად ასე თუ ისე ამ პანდემიის გამო იქ დოლარის ცვლილება ასე შემდეგ ფასები გაიზარდა ასე თუ ისე და მოხდა ისეთი რაღაც, რომ ბევრი მომხმარებელი შემოდიოდა, რომელიც თავის საყვარელ პროდუქტს უკვე იმ ფასად ვეღარ ყიდულობდა, რომელიც სურდა და ჩვენ გარდა იმისა, რომ აქციებს ვუგეგმავთ და ასე შემდეგ, გვინდოდა შეგვექმნა მომხმარებლისთვის კომფორტული პროდუქტი და გავაკეთეთ ისი ბოქსი, რომელშიც არა მარტო თავის საყვარელის უნა მოხვდება მომხმარებელს, არამედ მასთან ერთად უამრავი სიურპრიზი დაახლოებით 10-12 პროდუქტი დავს ხოლმე ჩვენს ისი ბოქსში და მისი ღირებულება ძალიან ისეთი არის, რომ ანუ ძალიან მარტივად შეუძლია ნებისმიერ მომხმარებელს თან ორი კატეგორია გვაქვს ანუ უფრო დაბალფასიანიც და გვაქვს მაღალფასიანიც,
ანუ ეს უკვე თავისი არჩევანი. რა საინტერესოა, აი მოდი თვითონ არჩევენ და შემადგენლობაში. არა, ეს არის სიურპრიზი აბსოლუტურად, როგორც მსოფლიო ტენდენციაა, რომ box იწერ, აი სიტყვაზე ხუთს იწერ, ხო, და სიურპრიზად ხვდებათ მისთვის, აი მაგალითად ყოფილა შემთხვევა, რომ აი გეტყვით ახლა როგორ არის, ჩვენ ვცდილობთ, რომ გვაქვს ესე, რა თქმა უნდა, კატეგორიებად დაყოფილი ბესტსელერი ბრენდები, ბესტსელერი არომატები და იმის მიხედვით ვქმნით ამ box-ებს და გარდა ამისა კიდევ რა არის მთავარი, რომ როდესაც მომხმარებელი აღმოჩენს ხოლმე ამ სხვათა შორის აი აბსოლუტურად ძალიან პოზიტიური გამოხმაურება ქონდა ამ box, ვინაიდან არ ელოდნენ, რომ სიტყვაზე box-ში, რომელშიც გადაიხადეს მიზერული თანხა, დახვდება 400-500 ლარიანი, 600 ლარიანი, ესე აშშ შემდეგ ფასი, ახლა ფასებზე ვსაუბრობდი და კატეგორიებზეც ხარისხობრივად და ფასების მიხედვით, ან მინიმალური ფასი მოდი დავასახელოთ 65 ლარი. ანუ მე შევდივარ, ყიდულობ box. რას ვერ ხვდები? მე თქვათ ვიცი, რომ თქვენ გავყიდულობ ერთ კონკრეტულ სუნამოს ყოველთვის. დიახ. შეიძლება რომ იმ ყუთში ეს სუნამო იყოს და დანარჩენი სიურპრიზად თუ ყველაფერი სიურპრიზად არის, ყველაფერი სიურპრიზად არის, რაც box-ში არის. უბრალოდ დაყოფილია კატეგორიებად ქალბატონების, მამაკაცების. და რა თქმა უნდა, საბავშვო box-ები შეიძლება იყოს ისეთი პროდუქცია, რომელსაც მე არ ვყიდულობ, ან საერთოდ არ ვიცნობ. ძირითადად box-ის იდეა არის ხოლმე, რომ საჩუქრად ამიტომაც საახალწლო და რაღაც სეზონურად გვაქვს ხოლმე, სარვამარტოთ თქვას და ასე შემდეგ. კი. ესე იგი, მოდი კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ, რომ ერთი სუნამო და დანარჩენი ეს არის დეკორატიული საშუალებების დევს, თმის მოვლაც დევს, დეკორატიულიც დევს და ასევე რა თქმა უნდა ტანის ერთ ყუთში აქცევთ თქვენი პროდუქციის ძირითად ასორტიმენტს. მაგრამ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და აღსანიშნავი რაც არის ის, რომ აი თანხა რაც ღირს სიტყვაზე, იმაზე 2 და 3 მაგი ღირებულების პროდუქტი და შეგნით. მაგრამ ყუთში ვერ მოაქცევთ ვერანაირად ოთახში იმ სერვისს, რაზეც თქვენ გსურდათ საუბარი. დიახ, რა თქმა უნდა, ყუთში ამას ნამდვილად ვერ მოვათავს და ვერც დავმალავთ, ვინაიდან ეს არის ჩვენი ერთ-ერთი სიამაყე, ასე რომ ვთქვათ, ვინაიდან ამერიკაში ერთ-ერთი საუკეთესო მიმართულება გვაქვს ის, რომ გვაქვს შანელის კაბინეტი. ამ ბრენდმა როგორც იქნა, ანუ ისიპარის შემოუერთდა ამ კუთხით და ძალიან გვიხარია ეს ამბავი. შანელის კაბინეტში ჩვენს მომხმარებლებს ელოდებათ სპეციალისტი, რომელიც სწორედ ამ ბრენდის მიერ არის გადამზადებული და შესაბამისად ის ჩაუტარებს მათ სახის სკანის მოვლის პროცედურებს, მასაჟს და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა შანელის პროდუქციით. და ეს რომელ ფილიალშია? ეს არის ჭავჭავაძის 29 ნომერში მდებარე ისიპარის ფილიალში. და ჩემი ტკივილი და ალბათ ძალიან ბევრი ქალბატონის განსაკუთრებით ქერათმიანების, როგორ მოუაროთ მას განსაკუთრებით ზამთარში. ამ ხრივ თუ არის ასევე სიახლეები. კი ბატონო, მანამდე სისლეის ბრენდი ვახსენეთ და მათ გამოუშვეს არაჩვეულებრივი თმის მოვლა, ეს გახლავთ ფიტო თმის მოვლა, რომელიც აბსოლუტურად ბუნებრივ ეთერზეთებზეა დამზადებული და უვლის როგორც თქვათ ხუჭუჭა თმას და ხოვულ თმას, უვლის სწორ თმას, უვლის გაქერავებულ თმას და ასე შემდეგ, მაგრამ ქერათმასთან დაკავშირებით მინდა კიდევ ავღნიშნო ერთი ფრანგული ბრენდი კლორანი, რომელსაც კონკრეტულად ესეც ასევე ვეგანური არის და მასაც კონკრეტულად მიმართულებები აქვს, თქვათ ქერათმისთვის ცალკე აქვს შამპუნი და ბალზამი და ასევე ნიღაბი და ასე შემდეგ სხვადასხვა მოვლის პროდუქტები, ასევე რა თქმა უნდა თმის და სკალპის ტიპის მიხედვით. და ბოლოს არ შემიძლია არ თქვა, თქვენთან არის ასევე საშუალება, რომ გაალამაზოთ ქალბატონი თქვენს ისიპარიში. ტენდენციები საინტერესოა, რა ფერები ჭარბობს, რას მივაქციოთ ყურადღება, რომელიც ალბათ დაგვეხმარება იგივე დეკორატიული კოსმეტიკის შეძენის დროს. პასტელური ფერები, მკვეთრი ფერები. დიახ, შემოდგომა მართლაც თან 2021 წლის შემოდგომა ძალიან მრავალფეროვანია, ზოგადად ჩვენი კი, ნამდვილად. ეს გასათვალისწინებელია პირბადეების. სხვათა შორის აი ამ პირბადის გამო. ბოდიში აქვე ბოდი კითხავს დავსვამ ჩვენი ოქროს თეკლა კურდღელია, რომელიც ახლა უზრუნველყოფს ჩვენს სოციალში მაუწყებლობას, ხო? დღეს დილით წუწუნებდა, რომ პირბადე ალერგიას მაძლევს. კანის მოვლის საშუალებები გაქვს. ძალიან კარგი კითხვა, იმიტომ რომ ჩვენთან ავენის ფრანგული ბრენდია, ავენიც ასევე, რომელიც შემოც პარაფარმაციული ბრენდია, ეს არა მარტო უბრალოდ კანის მოვლა, არამედ პარაფარმაცია და ეს არის აბსოლუტურად აი ესე რომ ვთქვათ კანისთვის წამალი, ერთგვარი და სხვა შორის ავენს აქვს პროდუქტები, რომლებიც უშუალოდ პირბადით გამოწვეული გაღიზიანებებისთვის არის განკუთვნილი. ეს პანდემიური ტენდენცია.
დიახ. და აი რაც შეეხება კოსმეტიკის ტენდენციებს, პანდემიამ გამოიწვია სწორედ ის, რომ იყო დრო, როდესაც ადამიანები ტუჩ-საცხის გარეშე არსებობა არ შეეძლოთ, ანუ ესე რომ ვთქვათ, თუმცა დღესდღეობით შეიცვალა და უფრო აქცენტი თვალზე არის გაკეთებული, ვიდრე ტუჩზე. მოხსნილ პირბადეს, რომელსაც შიგნიდან აქვს. რა თქმა უნდა და მე მგონი ყველა ქალბატონის პირბადე ასე გამოიყურება. ამ ეტაპზე. არა უშო საკუთარ პირბადეებზე კარგია ხოლმე ასეთი ლაკის დარჩენა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ხალი თავს უვლის, ხალს მოსწონს თავის თავი და ხალი ებრაჭება არა მარტო სხვებს, არამედ საკუთარ თავსაც და დიდ იმედს დავიტოვებ, რომ მალე პირბადეზე აღარ იქნება საჭირო ამ ანაბეჭდის დატოვება და მისი ხილვის საშუალება ყველას მიეცემა და მოკლედ დაუბრუნდებით იმ რეალობას, რასაც რა რეალობაში პანდემიამდე ცხოვრობდით. ჩვენი საეთერო დრო უახლოვდება დასასრულს. მადლობა იმისთვის, რომ მოგზანდით. რადიონის მელს შევახსენებ, რომ თუ ვინმე დაგვიანებით შემოგვიერთით და კონკრეტულ პროდუქტზე რაღაც დეტალი გამოგჩათ, შეგიძლიათ ჩვენი დიალოგი მოისმინოთ რადიომედის Facebook გვერდზე, დასრულებისთანავე აიტვირთება ჩვენი საუბრისა დიალოგი რადიომედის Facebook გვერდზე. შეგახსენებთ, რომ ჩვენ რადიომედის სტუდიაში მას მიზულობდით ისიპარის მარკეტინგის დეპარტამენტის კონტენტ მენეჯერს ლინა ქალდანს. მადლობისთვის ინფორმაციისთვის, რაც მოგვაწოდე განსაკუთრებით. მადლობა დიდი თქვენ. მადლობა მიიღეთ ქალებისგან და მანდილოსნებისგან. იმედი მაქვს, რომ ბევრი მსმენელისთვის საინტერესო დეტალი გავაჟღერეთ, წარმატებები. ბედნიერი დღე. მადლობა. სურნელოვან დღეს გისურვებთ.